მოგესალმებით ბავშვებო, ჩვენ დღეს განვიხილავთ ქორდიანთა ტიპის ყველაზე მაღალგანვითარებულ ორგანიზმთა კლასს ძუძუმწოვრებს. ძუძუმწოვრების სხეული დაფარული არის ბალნით. ეს ამ კლასის ნიშანია და ეს ბალანი, რომლითაც დაფარულია მათი სხეული, არის ორგვარი, თივთიკი და ფაცახი. თივთიკი მოთავსებულია ფაცახის ქვეშ, მისი ფუნქცია არის ორგანიზმის ტემპერატურის დაკარგვისაგან დაცვა, ხოლო ფაცახი უფრო უხეში ბალანია, რომელიც ზემოდან ფარავს თივთიკს. გარდა ამისა, ძუძუმწოვრების სხეული გაყოფილი არის სხეულის ღრუ გაყოფილი არის დიაფრაგმით ორ ნაწილად, ეს არის მუცლისა და გულმკერდის ღრუ და მათი უმრავლესობა ძალიან მცირე გამონაკლისის გარდა არის ცოცხალმშობიარე ორგანიზმი და ყველა მათგანი ნაშიერს კვებავს რძით. ძუძუმწოვრების ჩონჩხი შედგება ნაწილებისაგან, ეს არის თავის ჩონჩხი, ტანის ჩონჩხი და კიდურების ჩონჩხი. ძუძუმწოვრების ქალა არის ტვინის ნაწილი და სახის ნაწილი. სხვა აქამდე შესწავლილი კლასებისაგან განსხვავებით, ძუძუმწოვრების ტვინის ქალა გაცილებით უფრო დიდია. ეხლა განვიხილოთ ტანის ჩონჩხი, რომლის მთავარი საყრდენი არის ხერხემალი. ხერხემალი არის მალებისაგან შედგება და აქვს გარკვეულად საკმაოდ გრძელი კუდით ბოლოვდება, ანუ კუდის მალები აქვს მას. გარდა ამისა, ტანის ჩონჩხში ასევე შედის გულმკერდი, რომელიც შედგება ნეკნებისა და მკერდის სვლისაგან. რაც შეეხება კიდურების ჩონჩხს, იგი წარმოადგენს სარტყელს, რომელზედაც კიდურია დამაგრებული, ეს არის უკანა კიდურები და წინა კიდურები. მათი ნაწილები თითქმის ერთნაირია, წინა კიდურები შედგება სარტყელი, რომელშიც არის ბეჭი, შემდეგ მხარი, წინა მხარი და ტევანი. ხოლო რაც შეეხება უკანა კიდურებს, ბარძაყის ნაწილი, ეს არის წვივის ნაწილი, რომელშიც ორი ძვალია და ტერფი. რაც შეეხება კუნთებს, კუნთები კარგად აქვს განვითარებული ძუძუმწოვრებს, განსაკუთრებით კარგად არის განვითარებული კიდურების კუნთები, კისრის კუნთები, ზურგის კუნთები. კუნთების საშუალებით ცხოველი გადაადგილდება სივრცეში, მოიპოვებს საკვებს და იცავს თავს მტრისაგან. ასევე ეხლა განვიხილოთ ძუძუმწოვრების საჭმლის მომნელებელი ორგანოთა სისტემა. ძუძუმწოვრების საჭმლის მომნელებელი ორგანოთა სისტემა იწყება პირის ღრუთი, შემდეგ მოდის საყლაპავი მილი, საყლაპავი მილი უერთდება კუჭს. კუჭიდან იწყება ნაწლავები, ძუძუმწოვრებს აქვს დიფერენცირებული ნაწლავი, ეს არის 12 გოჯა ნაწლავი, შემდეგ წვრილი ნაწლავი, თუმცა 12 გოჯა ნაწლავი წვილის ნაწლავის ნაწილია, მსხვილი ნაწლავი, სწორი ნაწლავი და ანალური ხვრელი. საჭმლის მომნელებელ სისტემასთან დაკავშირებული არის მნიშვნელოვანი ჯირკვლები, სანერწყვე ჯირკვლები, ღვიძლი, კუჭქვეშა ჯირკვალი, რომელიც გამოიმუშავებენ მომნელებელ წვენებს და ხდება არხში მონელება. ნაწლავის სიგრძე და განყოფილებები დამოკიდებული არის ცხოველის კვებასთან, გააჩნია რა საკვებით იკვებება ცხოველი და მნიშვნელოვანი რაც ძუძუმწოვრებს გააჩნიათ მომნელებელ სისტემასთან დაკავშირებით არის კბილები. ძუძუმწოვრებს აქვს დიფერენცირებული კბილები, რაც იმაში გამოიხატება, რომ მათი კბილები არის მჭრელებად დიფერენცირებული, ეშვები და ძირითადი კბილები. მიუხედავად იმისა, რომ დიფერენცირებული კბილებია, ყველა რა თქმა უნდა ძუძუმწოვარს ერთნაირი კბილები არ აქვს, ეს დამოკიდებულია ასევე საკვებზე. აი მაგალითად მტაცებელ ორგანიზმებს კარგად განვითარებული ეშვები გააჩნიათ, ხოლო რაც შეეხება აი ბალახით კვება ორგანიზმებს კარგად აქვს განვითარებული მჭრელი კბილები და ასევე საღეჭი კბილები.
გადავიდეთ შემდეგ, განვიხილოთ შემდეგი ორგანოთა სისტემა, ეს არის სუნთქვის ორგანოთა სისტემა. სუნთქვის ორგანოთა სისტემას წარმოადგენს ფილტვები და ჰაერგამტარი გზები. ფილტვები მოთავსებული არის გულმკერდის ღრუში და ჰაერი შედის ორგანიზმში ცხვირის ღრუდან, ნესტოებიდან, შემდეგ გადადის ხორხში, ხორხიდან გადადის ტრაქეაში, ტრაქეა არის ხრტილოვანი მილი და შედის ფილტვებში. ძუძუმწოვრებს აქვს წყვილი ფილტვი, რომლის საშუალებითაც ხდება გაზთა ცვლა სისხლსა და ფილტვებს შორის. ეხლა განვიხილოთ, როგორი აგებულება აქვს ფილტვის ბუშტუკებს, მისი ფილტვების ფილტვებში შედის ბრონქები, რომლებიც იტოტება, წარმოქმნის წვრილ ტოტებს და ბოლოვდება ბუშტუკებით, რომელსაც ქვია ალვეოლები და ეს ალვეოლებს გარედან ეკვრის სისხლძარღვები და ხდება გაზთა ცვლა ალვეოლურ ჰაერსა და კაპილარებს შორის მოძრავ სისხლს შორის, ანუ ჟანგბადი გადადის სისხლში, ხოლო ნახშირორჟანგი გადმოდის ალვეოლში. ამის შემდეგ ცხოველი ამოისუნთქავს. ეს იმდენად კარგად არის განვითარებული, რომ ორგანიზმი მთლიანად ძალიან კარგად მარაგდება ჟანგბადით. ეხლა დავიწყოთ შემდეგი ორგანოთა სისტემის განხილვა. ეს არის სისხლის მიმოქცევის ორგანოთა სისტემა. სისხლის მიმოქცევის ორგანოთა სისტემა ძუძუმწოვრებში წარმოდგენილია გულით. ყველა ძუძუმწოვარი ორგანიზმი არის თბილსისხლიანი ცხოველი. ეს ნიშნავს, რომ მას აქვს საკუთარი სხეულის ტემპერატურა. საკუთარი სხეულის ტემპერატურის უზრუნველყოფა კი დამოკიდებული არის ჟანგბადის რაოდენობაზე სისხლში და მერე მის მიწოდებაზე ქსოვილურ უჯრედებთან. გული წარმოადგენს სისხლის მიმოქცევის სისტემის მთავარი ორგანო, სისხლძარღვები და მასში მოძრავი სისხლი. ძუძუმწოვრების სისხლის მთავარი ორგანო გული ისეთივე აგებულებისაა თითქმის როგორიც არის ფრინველების გული, რომელიც ჩვენ უკვე განვიხილეთ. გული არის მათ მსგავსად 4 საკნიანი, ეს ნიშნავს, რომ არსებობს 2 პარკუჭი და 2 წინაგული. სისხლის გული მთლიანად გატეხრულია მარცხენა და მარჯვენა ნაწილებად და სისხლის, რა თქმა უნდა, ვენური და არტერიული სისხლის შერევა არ ხდება. მარცხენა მხარეს მოძრაობს არტერიული სისხლი, მარჯვენა მხარეს მოძრაობს ვენური სისხლი. მარჯვენა მხრიდან სისხლი მიდის ფილტვებში, სადაც უკვე გითხარით, რომ ხდება გაზთა ცვლა და ვენური სისხლი არტერიულ სისხლად გარდაიქმნება ფილტვის კაპილარებში და ჩაედინება შემდეგ მარცხენა წინაგულში. ეს არის სისხლის მიმოქცევის მცირე წრე. ხოლო რაც შეეხება დიდ წრეს სისხლის მიმოქცევისას, აქ იწყება ეს მარცხენა პარკუჭიდან, იგი მთელ ორგანიზმში მიედინება, უჯრედებთან მიაქვს ჟანგბადი და საკვები ნივთიერებები, ჟანგბადის გასცემს სისხლი ქსოვილებში და ნახშირორჟანგი კი ქსოვილებიდან სისხლში გადმოდის, ხდება ვენური და შემდეგ აი ესეთი ვენური სისხლი ჩაედინება მარჯვენა წინაგულში. მარჯვენა წინაგულიდან მარჯვენა პარკუჭი და შემდეგ ისევ მცირე წრე იწყება. ეხლა კარგად დავაკვირდეთ და შევადაროთ, რამდენად განსხვავებულია, რამდენად ევოლუციურად უფრო მაღალ დონეზე დგას ძუძუმწოვრების სისხლის მიმოქცევის სისტემა ვიდრე ქვეწარმავლების და თუნდაც ამფიბიების. აი ხედავთ, რომ ამფიბიების გული სამსაკნიანია და 2 წინაგული და 1 პარკუჭი. პარკუჭი არ არის ტიხარი, ქვეწარმავლების გულში უკვე პარკუჭი იწყება ტიხრის გაჩენა, ჩნდება ტიხარი, მაგრამ ვენური და არტერიული სისხლი მაინც ერება ერთმანეთს და ორგანიზმის შერეული სისხლით მარაგდება. შესაბამისად, ქვეწარმავლები ამიტომაც ერთ-ერთი მიზეზი არის, რომ ცივსისხლიანი ორგანიზმები არიან, ხოლო რაც შეეხება ძუძუმწოვრების სისხლის მიმოქცევის სისტემას, მისი გული მთლიანად გატეხრულია, 4 საკნიანია და ვენური და არტერიული სისხლის შერევა არ ხდება, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ ორგანიზმი მარაგდება კარგად ჟანგბადით.
აი ასეთი ევოლუცია განიცადა სისხლის მიმოქცევის სისტემამ ხერხემლიანთა კლასებში. აი ეხლა კი განვიხილოთ როგორია გამომყოფ ორგანოთა სისტემა ძუძუმწოვრების. რა თქმა უნდა გამომყოფ ორგანოთა სისტემას წარმოადგენს თირკმელი, შემდეგ შარდსაწვეთი, შარდის ბუშტი და შარდსადინარი. თირკმელი წყვილი თირკმელი აქვს ძუძუმწოვრებს და მდებარეობს ხერხემალთან. თირკმელში ხდება სისხლის გაფილტრა ორგანიზმში წარმოქმნილი მავნე ნივთიერებებისაგან და წარმოიქმნება სისხლის ფილტრატი შარდი, რომელიც ჩაედინება შარდის ბუშტში. ხოლო შარდის ბუშტიდან შემდეგ ხდება შარდსადინარით მისი გარეთ ორგანიზმიდან გამოტევნა. შემდეგი სისტემა, რომელიც უნდა განვიხილოთ, არის ნერვული სისტემა. აი ნერვული სისტემა ძუძუმწოვრებს საკმაოდ კარგად აქვთ განვითარებული, ვიდრე აქამდე შესწავლილ კლასებს. განსაკუთრებით განვითარებული არის თავის ტვინი, რომელიც ქალას გრუშია მოთავსებული და მისი განყოფილება დიდი ნახევარსფეროები, რომელიც სხვა ორგანიზმებთან შედარებით, სხვა კლასის წარმომადგენელთან შედარებით გაცილებით დიდია. გარდა ამისა, ნერვულ სისტემას თავის ტვინთან ერთად ქმნის ზურგის ტვინი, რომელიც ხერხემლის არხშია მოთავსებული და მისგან გამომავალი ნერვები. ანუ ცენტრალური ნერვული სისტემა თავისა და ზურგის ტვინი და მისგან გამომავალი ნერვები, რითაც ორგანოები, პერიფერული ორგანოები უკავშირდება ამ ნერვებით თავისა და ზურგის ტვინს. საკმაოდ კარგად განვითარებული ორგანიზმები არიან ძუძუმწოვრები, მათი ნერვული სისტემა საკმაოდ კარგად არის განვითარებული, ამაზე მეტყველებს მათი რთული ქცევები, ნადირობის დროს თუნდაც, თავდაცვის დროს, ნაშიერების აღზრდის დროს. გარდა ამისა, ძუძუმწოვრებს ძალიან კარგად აქვთ განვითარებული გრძნობათა ორგანოები, როგორიც ამხედველობის გრძნობათა ორგანო, რომელიც მათ სივრცეში ორიენტირებას შეეხმარება, კარგად არის განვითარებული სმენის, გემოვნებისა და ყნოსვის გრძნობათა ორგანოები. ეხლა კი განვიხილოთ გამრავლების ორგანოთა სისტემა, რომლებიც ძუძუმწოვრებში სხვა კლასებთან შედარებით უფრო განსხვავებულია. მე თავიდანვე ვთქვი, რომ ეს არის ორგანიზმები, რომლებსაც ახასიათებთ ცოცხალმშობიარობა და მათ ორგანიზმში ჩნდება ორგანო, მდედრობით ორგანო საშვილოსნო. ცალსქესიანი ორგანიზმები არიან და მდედრობითი ორგანიზმში ჩნდება საშვილოსნო, ეს არის საკვერცხე, რომელშიც მწიფდება კვერცხუჯრედი. როდესაც კვერცხუჯრედი მომწიფდება, იგი გამოდის, ტოვებს საკვერცხეს და მოძრაობს კვერცხსავალში. მას აქვს ორი საკვერცხე ძუძუმწოვრებს, მდედრ ინდივიდს ორი საკვერცხე აქვს და ასევე აქვს ორი, ანუ წყვილი კვერცხსავალი. კვერცხსავალში ხდება განაყოფიერება შინაგანია, მამრი ინდივიდის სპერმატოზოიდები ხდება აი ამ კვერცხსავალში და შემდეგ განაყოფიერებული კვერცხუჯრედი გადადის საშვილოსნოში და იწყება ჩანასახის განვითარება. ჩანასახის განვითარებას აქ ახლავს დროებითი ორგანოს პლაცენტას წარმოქმნა. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ პლაცენტას. აი საშვილოსნო არის ეს სპილოს მაგალითზე განვიხილოთ, რომელშიც მოთავსებულია ჩანასახი. ჩანასახი ინვითარებს გარკვეული პერიოდის შემდეგ პლაცენტას. პლაცენტა არის ორგანო, რომლის საშუალებითაც დედის ორგანიზმიდან ჩანასახი იკვებება სუნთქავს. აქამდე შესწავლილ ორგანიზმებში ჩანასახი ვითარდებოდა კვერცხში და იკვებებოდა კვერცხში არსებული დამარაგებული საკვები ნივთიერებით. აი ძუძუმწოვრებში კი ჩანასახი სკვება და სუნთქვა და შესაბამისად მისი ზრდა ხორციელდება დედის ორგანიზმიდან გადასული ნივთიერებებით. დედის ორგანიზმიდან ის ნივთიერებები ხდება პლაცენტაში, პლაცენტიდან კი ჩანასახი ღებულობს ამ ნივთიერებებს. ამ პერიოდს მაკეობა ეწოდება და შემდეგ ორგანიზმი ჩანასახი იბადება. ზოგიერთი იშვიათი გამონაკლისი არის კვერცხისმდებელი ძუძუმწოვრები, რომლის ჩანასახი ვითარდება კვერცხში. მაგალითად, იხვის კარტა არის ესეთი ძუძუმწოვარი, რომელიც არის კვერცხისმდებელი, მაგრამ ყველა ძუძუმწოვარი
თავის ნაშიერს კვებავს რძით. მას აქვს სარძევე ჯირკვლები, რომელიც სახეშეცვლილი საოფლე ჯირკვლებია, რომელშიც წარმოიქმნება რძე და ახალ დაბადებული თუ იღმის კარტაში გამოჩეკილი ჩანასახი რძით იკვებება. აი ჩვენ განვიხილეთ ძუძუმწოვრები, ახლა განვიხილოთ მისი მნიშვნელობა. ესენი არიან ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზმები დედამიწაზე, ისინი გავრცელებული არიან ყველგან თითქმის ყველა ეკოსისტემაში, ხდება წყალში, აი ვეშაპები, დელფინები, ასევე ხდება ხმელეთზე, ნიადაგშიც კი, თხუნელა მაგალითად, ძუძუმწოვრების ნაწილი დაფრინავს კიდეც ჰაერში, მაგალითად ღამურები, ხელფრთიანები. ნიშნულობა ეკოსისტემაში არის ძალიან დიდი. ეს ორგანიზმები ახდენენ ეკოსისტემაში ნივთი ორგანიზმთა რიცხობრიობას არეგულირებენ. გარდა ამისა, ისინი ნიშნულოვანია იმ მხრივ, რომ ძალიან ბევრი ძუძუმწოვარი არის მოშინაურებული ცხოველი და ადამიანი საკვებად გამოიყენებს მას. გარდა ამისა, სამეურნეო საქმიანობაშიც ძუძუმწოვრები ასევე მნიშვნელოვან როლს ასრულებენ მცენარეთა გამრავლებაში. ისინი ავრცელებენ თესლს, ნაყოფს და მათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვთ ეკოსისტემაში. აი ეს იყო ჩვენი დღევანდელი მასალა, ჩვენ განვიხილეთ მას ძუძუმწოვრების აგებულება, მისი თავისებურება, გართულება სხვა კლასებთან შედარებით და ეხლა დავალება. დავალებად თქვენ გექნებათ ცხრილი შესავსები, აქ არის მოცემული ძუძუმწოვრების ორგანოთა სისტემა ერთ სვეტში, მეორე სვეტში აგებულება ამ ორგანოთა სისტემის და მესამე სვეტში ფუნქცია. თქვენ შესაბამისად უნდა შეავსოთ ეს ცარიელი გრაფები. ეს იყო დღევანდელი ჩვენი მასალა. მადლობთ ყურადღებისათვის.